ზუგდიდის ცენტრალური ბიბლიოთეკის ამერიკული კუთხის ორგანიზებითა და მეათე საჯარო სკოლის ინიციატივით 6 დღის განმავლობაში კალათბურთში ტურნირი ჩატარდა, რომელშიც 10 საჯარო სკოლის მოსწავლეები ჩართნენ და რომლის მიზანი ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება. ფინალური შეხვედრა მეორე და მეათე საჯარო სკოლის გუნდებს შორის შედგა. საბოლოო ჯამში გამარჯვება მეორე საჯარო სკოლის გუნდმა მოიპოვა. ამერიკულმა კუთხემ ძალიან კარგი პროექტი შემოგთავაზა, რის შედეგადაც ბავშვებმა ძალიან მხიარულეს. ეს არა მარტო ბავშვებისთვის, არამედ თავარი ეს სკოლებშიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგან ერთმანეთს ეჯიბრებით. ზუგდიდის ცენტრალური ბიბლიოთეკის ამერიკული კუთხისა და მეათე საჯარო სკოლის ეგიდი ჩატარდა სპორტული ღონისძიება კალათბურთში, სადაც 10-მა საჯარო სკოლის მოსწავლე მიიღო მონაწილეობა. დღეს ჩატარდა ფინალი, სადაც შეხვდა მეორე საჯარო სკოლა და მეათე საჯარო სკოლის მოსწავლეები ერთმანეთს. ვფიქრობ, რომ სპორტული ღონისძიებები ჩატარება არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვებისთვის. ამერიკული კუთხის წარმომადგენელმა სოფიო კვარაცხელიამ ფინალში გასულ გუნდებს თასები გადასცა. ამერიკული კუთხის ორგანიზებით სხვადასხვა სახის ღონისძიებები ახალგაზრდებთან ერთად მუდმივად იმართება.